Վիրաս 24 մարց ղոլաց մինդա ղտիսպշոբլիս միձինեբիս սախելովիս Սիոնիս Սապատրիարքոտ աձարշի սակույրաո լիտուրգի աղևլինա։ Դիդի մարխույս պիրուել գույրաս Սակարթոլոս մարդլմադիդեբելի սամոցիկուլո եկլեսիա մարդլմադիդեբելի եկլեսիիս իստորի ուլի ավդոգ էպալիիս աղիարեպիս դղես։ Հուտիս պսախուրաբա Սապատրիարքոտ աղտիս մոսաղդրամ սենակիսադա չխորոցխուս միտրոպոլիտ մաշիո մաղավլինամ։ Թանամ սախուրաբնեն Սակարթոլոս մարդլմադիդեբելի եկլեսիիս պրոտո պրեսվիտերի գիյորգի զույադա Մարդմադիդեպլոբիս զեիմս, ես դղե դատգինդա մեծխրե սավուկ ունեշի Կոնստանտինեպոլիս պատրիարկ ծմինդա Մեթոդիոսիս դրոս, ռոգորդ սխատ մեր բրձոլոբազ է սաբոլով կամարջույբա, դա սայրդու դխելաց հրուստ ավլեբազ է, Համց ալեպ լոբազ է գամարջույբա, զեիմի, ամ գամարջույբիս, ռա արիս մարդմադի դեպ լոբա, դղես պիքրոպտ, գիտեղ էրտխել ամազ է, էս արիս սարձմունով էբա, ռոմելից մարդեպ ուլատ ադի դեպս, ուպալս, էս արիս զեցա Ես արիս ծավլեբա, ռոմելից հեպուզնեբա, ոցիք ուլեբիս գան միղեբու ծմինդա ծերիլց, ծմինդա գադմոցեմաս, իմ ոցիք ուլեբիս գան ռոմելից թվիտ ձեղ մերթմա ծարակ զավնա սակադագեպլատ խվելա խալքեպշի, մած Դա այմ աս շեմդեք, մատի կադագեպի շեմդեք, սոպլիոք ռեբեպմա, դաց մինդա մամեպմա, խոլոտ դա ադգին ես իս, ռաց հետանխմեբո դա, ծ մինդա ծերիլց, դա մոցիկուլթաս ծավլիպաս։ Իխո մարդմադի դեպելի, ծալիան նիշնել Հած գանացխադա թվիտ ձեղ մերթմա, ուպալմա չենմա իեսու Քրիստեմ։ Դա իխո մարդմադի դեպելի, ես նիշնավսու կոնդես մարդեպուլի ծոտնաղ մերձ է։ Հատքմանում դա իմ դենատ, ռամդենատաց ես շեսած լեպելի է ադամիանիստիս։ Դա ասև է կոնդես ծոտնա Այ ես ես գզա ռոմելից արիս Քրիստիանուլից խորեպիս ծեսի, ան սուլիերի պրակտիկա, սուլիերից խորեպիս պրակտիկա, ասև է էպուզնեպա ծմինդա սախարեպաս, ծմինդա ծերիլս, դա ես գախլավտ էրթադերթիս ծորի գզա սից մինդիս մոսապով Մրավալի դիդի մոսագրիս ծխովրեպիս մագալից է, ռոմլեպած միաղծի ես դիցից մինդ ես, դա բրավալի սասցավուլի աղասրուլ ես։ Դա մարդմադի դեպլովա ես արիս ծմինդա Քրիստիանովա, թու շեից լեպա ասե իտքաս, խոյլգվարի Հոդի իձլև ամխոլոտ կանկեն է բուծոտնաս, առամետ ես արիս ստորից խովրեպաց, դա իձլև ամ արդմադի դեպլովա սուլի էր ձալեպսաց, այամ ստորի սուլի էրից խովրեպիս ծարմարդույստույս, վինայիդան չու են եկլեսիաշի գ
სიკეთის ქმნაში და მოღვაწეობაში. და ამიტომ ყოველი გადახვევა მართლმადიდებლობიდან ეს არის აი ამ სწორი სულიერი ხედვის გამრუდება და დაზიანება. Da ყველას იმათ ვინც გადაუხევს მართლმადიდებლობიდან და არა მხოლოდ თვითონ გადაუხევს, არამედ სხვებსაც აცდუნებს და გაიყოლიებს, წმინდა ეკლესია შეაგონებს ამ ხელს და გამოუსწორებლობის შემთხვევაში განიშორებს თავისი წიაღიდან, როგორც მოიკვეთენ ხოლმე უკურნებელი სენით დაავადებული სხეულის ნაწილს იმისთვის, რომ ჯამრთელი სხეულიც არ დაზიანდეს და არ მოკვდეს. აი დღევანდელი დღე არის ერთგვარი გამოცდა ჩვენთვის ყველასთვის, რომ ვკითხოთ ჩვენს თავს: ვარ მე მართლმადიდებელი თუ არ ვარ? ხომ არ ამებნა გზა ჩემს ფიქრებში, აზრებში? თუ ამებნა, უნდა შევინანო და გამოსწორდე. მაგრამ როგორც მოგახსენეთ, მართლმადიდებლობა არ არის მხოლოდ სწავლება, არამედ ცხოვრების წესიც არის. და ამიტომ უნდა ვკითხოთ ჩვენ თავს: ცხოვრობ მე როგორც მართლმადიდებელი თუ არა? აი თუ ვერ ცხოვრობ ამ დიდ მარხვაში, ამაზეც უნდა დავფიქრდეთ და ესეც გამოასწოროთ და მოვინანიოთ. დღეს ძვირფასო ძმებო და დებო, ჩვენ აღნიშნავთ კიდევ ერთ დიდ მოვლენას. 1990 წელს, ზუსტად ამ დღეს, მართლმადიდებლობის ზეიმზე, კონსტანტინოპოლის პატრიარქმა დიმიტრიოსმა, სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს და მისი სახით მთელს ჩვენს ეკლესიას გადასცა ორი სიგელი, რომლითაც აღიარებულია ჩვენი ეკლესიის ავტოკეფალია და კათოლიკოს პატრიარქის ტიტული. დღეს ამ დღეს ჩვენ განსაკუთრებით მადლობას ვუხდით მის უწმინდესობას და უნეტარესობას მისი დიდი ღვაწლისთვის, ვინაიდან ეს დიდი მოვლენა მოხდა მისი დიდი ავტორიტეტით და დიდი შრომის შედეგად. და მისი დამსახურება არის არამხოლოდ ის, რომ მოხდა ავტოკეფალიის აღიარება, არამედ ისიც, რომ ამ დოკუმენტში ჩაიწერა, რომ ჩვენს ეკლესიას ავტოკეფალია აქვს უძველესი დროიდან. ასე რომ განსაკუთრებით მიულოცოთ კათოლიკოს პატრიარქ ილია მეორეს დღევანდელი დღე და ვუსურვოთ მას დღეგრძელობა და ჯანმრთელობა. კიდევ ერთხელ გილოცავთ დღევანდელ დღესასწაულს, ღმერთმა დაგლოცოთ, გაგაძლიეროთ, ღმერთმა დალოცოს ჩვენი ერი, რომელიც მუდამ ცდილობდა ჭეშმარიტების გზით ევლო და დაეცვა მართლმადიდებლობა, და შეგვაძლებინოს უფალმა, რომ მომავალშიც ასე გაგრძელებულიყოს, ვინაიდან ეს ყოველთვის იყო და არის და იქნება ჩვენი ერის გადარჩენის მთავარი საწინდარი. ამინ. გადაგების დასრულების შემდეგ საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის არქიდიაკონმა დემეტრე დავითაშვილმა ტაძარში შეკრებილებს 25 მარტის საქართველოს მართლმადიდებელი ეკლესიის ავტოკეფალიის აღდგენის დღესთან დაკავშირებით ღვთისმსახურების შესახებ ინფორმაცია მიაწოდა. ხვალ სიონის საპატრიარქო ტაძარში 14 საათზე აღესრულება სამადლობელი პარაკლისი და პანაშვიდი ავტოკეფალიის აღმდგენელთა სულების საოხად. ღვთისმსახურებას საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე სენაკისა და ჩხოროწყუს მიტროპოლიტი შიოაღავლენს. მოგესენებათ, ხვალ 25 მარტს აღინიშნება განსაკუთრებული დღე. დღე, როდესაც მოხდა ავტოკეფალიის აღდგენა 1917 წელს პირველი კრების მიერ, რომელსაც სათავეში უდგა შემდეგ უკვე პატრიარქი ლეონიდე ოქროპირიძე. ამ დღესთან დაკავშირებით ხვალ 2 საათზე აქ სიონის საკათედრო ტაძარში ჩატარდება სამადლობელი პარაკლისი თხოვათა მემთხვევისათვის და პანაშვიდი გარდაცვლილთა სულების მოსახსენებლად. ამ მსახურებას შეასრულებს მისი მაღალყოფადი უსაუნდელოესობა მეუფე შიო საპატრიარქო ტახტის მოსაყდრე.